Ბერაშვილი ჩართვა გავაკეთოთ. მოდით ერთი წუთი რა ილევანმა რა ვითიც დაასრულა იგივე კითხვით მინდოდა ისედაც რომ გადმოვსულიყავი. თუ თქვენ ფლობთ ძალიან სერიოზულ ინფორმაციას როგორც თავადვე აცხადებთ რომ ვიღაცამ ფული გადაიხადა რაღაც თავისი ინტერესების ლობირებაში, ესე იგი ხელისუფლების რომელიღაც წარმომადგენელმა ან წარმომადგენლებმა ჩაიდეს ეს ფული ჯიბეში, რატო არ მიმართავთ მაშინ სამართალდამცავ სტრუქტურებს? ძალიან სერიოზულ ზოლდანაშაუზის საუბრი, ხო? და ძალიან კარგია. დავიწყებ იმით, რომ ვისი დაწერილია ეს პროექტი. ეს პროექტი არ არის ამათი დაწერილი. პროექტი დაწერა ნარკო მომხმარებელთა ჯგუფმა, რომელთან ერთადაც ისინი მუშაობდნენ და რომლებმაც პროექტში შეიტანეს, პირდაპირ პროექტში შეიტანეს, რომ ნარკოტიკებით ვაჭრობა იყოს დასაშვები. ლევან კობერიძეც, კატი ჟოიძეც არ არიანო ორი მეორე კლასელი ბავშვები, რომლებიც კანონ პროექტზე საუბრობდნენ ისე, რომ კანონ პროექტში მონაწილეობა არ ხონდათ. მაჭი ერთი არა, რა თქმა არა, ერთი წუთი. არა, აბა ეხა თქვენ იცით როგორ გამოგდით? შეიძლება კარგი ბიჭია. სხვების ლობირებას არაცვეტილები, საუბდა ლევანი არაცვეტილები, შეიძლება რომ აზრს ჩამომაყალიბებინო? კი, როგორ პროექტი არის დაწერილი? პროექტი არის დაწერილი ნარკო მომხმარებლების მიერ, მათ შორის ზოგიერთი ნარკო მოვაჭრეს არის, მინდა გითხრათ, ჩემი აზრით, თუმცა ზოგიერთი არის პირდაპირ ხილებული, ასე იგი კონდა წაყენებული ბრალი სხვადასხვა ტიპის ნარკო დანაშაულში. ამათი დაწერილია. ის რომ ნარკოტიკებით ვაჭრობის დაშვების სურვილიბად კონდათ, ეს ჯანდაცვის კომიტეტის ხდომაზე ერთ-ერთმა დაპირისპირების დროს მე კიდეც მითხრა, თქვენაერების გამო ამოვიღე თორე ეს გვეწერავ და ლევანმა ძალიან ვაფასებ, ძალიან კონსტრუქციულად ხარი დამიჭირა მაშინ და გააჩერა თორე რაღაცას ველბიჭობის ხასიათზე იყო და ახლა რასაც დაჭისას დაიჭერდა, ამას თვითონ ნახავდა, მაგრამ ლევანმა ნი ძალიან კარგად მოიცა, მინდა გითხრა, მაგრამ ეს ნამდვილად ასე იყო, გახსოვს და შენც ამას ადასტურებ. ანუ ამ პროექტში ეწერა, რომ ნარკოტიკებით ვაჭრობა შეიძლება იყოს დაშვება. ახლა გადავდივარ სხვა. არა, უგაცრავოთ, უგაცრავოთ, რაზე ვსაუბრობ? ნარკოტიკებით ვაჭრობა. არა, ამი დიდოდიში ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას ამბობ, ჯონდი. ინიციირების ძალიან მნიშვნელოვანი თემა რო არ შევიყვანო მოსახლეობას. თქვენც ხო, ჯონი, შენც ხო მოწოდებული ხარ იმისთვის, რომ როგავა, არა, ნახევარი წელიწადი როგავა და როგამოჩნდება რეალობა. არა, როგამოჩნდება რეალობა. მე გიცნობ იმ ადამიანად, რომელიც ცხოვრებაში არ აღმოჩენილ ხარ უხერხულ მდგომარეობაში შენი სიტყვების და ქცევის გამო და შესაბამისად არ უნდა აღმოჩნდეს ისე, რომ თუნდაც ეს კანონ პროექტი, რომელზე ჩვენ ახლა საუბრობ, არ მოხდეს ისე, რომ უხერხულ მდგომარეობაში აღმოჩნდე. მე მესმის ახლა შენ თითქოს გინდა რომ აყო იყო საუბარი იმაზე რომ ინიცირებული. შენ ხო იცი კარგად როგორ ხდება ინიცირება კანონპროექტის ინიცირების შემდეგ იწება მუშაობა. ახლა წერი ამაზე ვილაპარაკო. არა, როგორ ხდება? მაგაზე ვილაპარაკო. მნიშვნელოვანი. არა, ამას კი ბატონო, გისმენ ჯობდი და თავზურა ჩემს. ახლა რა წერი? ნახე წავიკითხოთ. ანუ ამ კანონპროექტის რაზეც ლევანი ახლა ამბობს, ამოვიღებთო. მაგრამ სადავ ეს არის ზუსტად ორ მუხზია სულ სადავ. ხომ უნდა შედგეს ეს კომიტეტი, ხომ უნდა ჩატარდეს ჯონ იმისათვის რომ ასახული იყოს. ანუ ახლა როგორ გითხრათ, ახლა ვერ გავიგე. ეთახმები რომ 360 მხოლოდ დასასწორებელი ძალიან კარგად იცი რომ ეთახმები. არა თუ ვეთახმები, უკვე შეთახმები არსებობს უშენოთაც და დიმიტრი ლოკიპანის გარეშე და შენი თქვენი ამ წერილის მიხედვით სწორად თუ თქვა მიუხედავად ამისა, იმიტომ რომ პირდაპირ გეუბნებით ეხა აქ რამეს უკან ვიხევთ, არასწორად ვამბობთ, ცვლით ჩვენებას იჯება ადმინისტრაციული ჯარებით მაშინაც კი როცა ამას აკეთებს ადამიანი, იყენებს თანამდებობას და არ ხორციელდება ჯგუფურად. ძალიან უტრირებადი 260 მუხლის საუბარია. 260 მუხლის მეორე ნაწილი ვაპარაკობ. სხვა ვერსიებს კითხულობ მე. 260 იმიტომ რომ აი გითხრა რა შეიძლება ბოტორა სხვა ვერსიაზე საუბრობ. აი გითხრა თუ შეიძლება წავიღე. აი ერთი წუთი რა ჩათვას გავა. ჯონდი მომეცი საშუალება. ეხა არ წავიკითხოთ ესა რაზე რაზე დაო. აი გითხრა ზურაჭია ბერაშვილთან გადავალ დაუბრუნდა
ხდები. როგორც შეიძლება რომ ეს ავიკითხე. გავიგე, მაგრამ თუმას ამოვიგე, ეს გვინდა. ამოვიგე, ჯონდი, რაზე მელაპარაკე, ვერ ხვდები. 260 მუხლის ერთადერთი მეორე იყო, როდესაც ნაცვლად ადმინისტრაციული ჯარიმისა, რაც ეხლა თქვი, ლევანი, თუ შეიძლება. თუ ჩავწერ, თუ ჩავწერ, უნდა დავუკვირდეს სამართლის რჩება, მე შეთანხმება გიყვი. კარგი, და ვთქვა, რომ გაზია საუბარი? საუბარი იყო მან ერთადერთი ტრანზიტს, როდესაც ახსენებ, ისე გამოყავ სიტუაცია გეგონება ეს კანონპროექტი ხა ეშელონებით პირდაპირ ხელს უწყობს ისება აწერია ეგრე და გეტყვი ხო რა წერია ეგ იყო ერთადერთი საუბარი მე წაკითხული მაქვს და კარგი იქნება აგერმაც თუ წაკითხავ და ხელსაც თუ წააკითხო სანაფესო აწერინე იეზუიტი ხო არა ხარ გადავირია რა მეუბნები მაგა აბა აგერცე შენი დაწერილია უკაცავა ჩაც ესეთი ტიპი ზურად ზურაჭია ბერაშვილი ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი ყავს ხაზზე მადლობა